ენდიაის საქართველოს მთავრობას წინასაარჩევნოდ პოლიტიკური ძალებისთვის თანაბარი პირობების შექმნისკენ მოუწოდებს დღეს ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის დელეგაციამ ვრცელი ანგარიში გამოაქვეყნა, სადაც ავტორები წინასაარჩევნო პერიოდს აფასებენ. სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარების ვალდებულება, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების ფაქტების აღკვეთა, ეგრეთ წოდებული მასკერის ვადის გაზრდა, ანუ მისი არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე დაშვება. ეს არის იმ რეკომენდაციების ნაწილი, რომელსაც დელეგაცია საქართველოს მთავრობასა და პარლამენტს აძლევს. ენდიაი ანგარიში მერეთის დაპირისპირებაზე წერს და ფაქტ ძალადობრივ ინციდენტად აფასებს. The delegation is concerned about growing political polarization. დელეგაცია შეშფოთებას გამოთქვამს ქვეყანაში მზარდი პოლიტიკური პოლარიზაციისა და პოლიტიკური ლიდერებს შორის კონსტრუქციული დიალოგის თითქმის არარსებობის გამო. პოლიტიკური მოწინააღმდეგეების გამ მტრის ხატი შექმნა ჩვეულ პრაქტიკად იქცა. ინფორმაცია პოლიტიკურად მოტივირებული ზეწოლისა და კამპანიის თანხების არასწორი ხარჯვის შესახებ, ასევე ბრალდებების, საჯარო მოხელეების, მოთხთამვის მცდელობისა და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შესახებ გრძელდება. დელეგაციის ვიზიტისას გორის მუნიციპალიტეტის სოფელ მერეთში განსხვავებული შეხედულებების მქონე ჯგუფებს შორის ძალადობრივი ინციდენტი მოხდა, რასაც უნდა მოხდეს მიუკერძოებელი გამოძიება და დამნაშავეები კანონის შესაბამისად უნდა დაისაჯონ. ენდიაის დელეგაცია პარლამენტსა და მთავრობისთვის წარმოადგენს შემდეგ რეკომენდაციებს: არჩევნების სამართლიანად ჩატარების ვალდებულება, ხელი შეუწყონ ყველა მხარის თანაბარ პირობებში ჩაყენებასა და საარჩევნო კანონმდებლობის თანაბარ გამოყენებას, უზრუნველყონ კომპანიის დაფინანსების კანონმდებლობის გამჭვირვალე, თანაბარი და კეთილგონიერი გამოყენება. მასკერის კანონმდებლობაში დანერგვა პოზიტიური ნაბიჯია. ასევე უნდა მოხდეს ამ პრინციპის არჩევნების შედეგების გამოცხადებამდე გაგრძელების შესაძლებლობის განხილვა. ენდიაის ანგარიშის პრეზენტაციას არასამთავრობო ორგანიზაციებიც ესწრებოდნენ. კამპანია „ეს შენ გეხებას“ წევრი ირაკლი მელაშვილი მასკერის ვადის გაზრდის შესახებ მოთხოვნას პოზიტიურად აფასებს, თუმცა დასძინს, რომ ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის დასკვნა მწვავე არ არის. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილის შეფასებით, კონტროლის პალატის მიერ დაკისრებულ ჯარიმებზე ენდიაი მხოლოდ ზოგადი დიპლომატიური განცხადებით შემოიფარგლა. ძალიან თავშეკავებული იყვნენ კონტროლის პალატის ქმედებების შეფასებაში, ჩემი აზრით. ვფიქრობ, რომ ეს არის ახლა ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა, რაზეც უნდა გადავერთოთ, ზოგადად ამ კანონების მიღების შემდეგ უკვე არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ მოხდეს ძალიან სერიოზული ინფორმირება საერთაშორისო საზოგადოების. ხაზგასმულია, რომ არის ძალიან პოლარიზებული გარემო, აქვს ძალადობრივ ფაქტებს ადგილი და ამისათვის შესაბამის უწყებებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ დროულად გამოიძიონ აღნიშნული საკითხები, ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზეც არის აქცენტი.